გამარჯობათ, მოგესალმებით. მე ამ ვიდეოში გასწავლით ეხლა თუ როგორ გადმოვიწეროთ თამაშები ტელეფონის. ამისათვის საჭიროა გქონდეს პროგრამა. და ეხლა პროგრამას გადმოგაწერინებთ. შევდივართ რომელიმე ბრაუზერში, მაგალითად მე Google-ში შევალ. და აქ ვჭერთ bluestacks.com. დაველოდებით. და აქ აი გადმოვიწერთ download for რომ დავაინსტალილებთ და ჩავრთავთ. რო ჩავრთავთ, ამოგვიგდებს ესეთ პანჯარას. მაგალითად, მე გადმოწერილი მაქვს ეხლა Clash of Clans. ტელეფონის თამაშია. Search-ში შევალთ. მაგალითად, რა თამაში გვინდა? რა თამაში იყოს ეხლა? რამე სადრივენ. აი ეგ ბევრია, როგორც ხედავთ, ტელეფონის თამაშები მაგალითად პარკინგი. ბევრი არის, როგორც ხედავთ, რაც ტელეფონებშია. და გადმოიწერთ ჩვეულებრივად, აი შეხვათ მაგალითად ეს, აუ რა, ეს არ შევიდა კაც. აი ესა საკაიფო. ჩვეულებრივად ინსტალაციას მისცემთ და მერე აცემს. არ მინდა ეხლა გადმოწერა, არ მევასება ესეთ თამაშები. რომელსაც გინდა გადმოიწერთ, ჩვეულებრივად დაინსტალილებთ და ჩართავთ. ამისათვის საჭიროა რომ გახსნათ ეს ყველაფერი დააქონექტოთ Google-ზე. ჩვეულებრივად აი ეგ შეხვალთ სეტინგებში და აქ დააწვებით add accounts Google. დავალოდოთ. აი როგორც ხედავთ, მე ორი მაქვს დაქონექტებული, მაქვს Smoky, Alex და 15. და თქვენ ეს დააქონექტებთ და ჩვეულებრივად გადმოიწერთ თამაშებს და იგივე ფული და ისე გექნებათ. მადლობა ყურებისთვის და შემდეგ ვიდეოებსაც დავდებ, ძალიან სასიამოვნო ვიდეოებს და ან დაალაიქეთ, ან დააკომენტარეთ. კაი, ნახვამდის ბიჭები და შემდეგ ვიდეოში შეგვხვდებით.